სწორედ ის ადამიანი ბცანდებით, როგორიც მე წარმომიდგენია, რომ ადამიანი უნდა ბცანდებოდეს. უბედურება გაუჩნდა ქვეყანას. ა? რა გაუჩნდა საკ? ჩემოთინე. ყველა დახტაჩ. შენს ნახე რა ადამიანი. Esto es así, grande, ni lo tiene. El garante. ¿Quién está tan yo? Y de todas, todas me mató. Me sabes tú, todavía no, ¿verdad?